რას გულისხმობს რევმატული დაავადებები? რევმატულ დაავადებებს ასევე ეწოდება ძვალკუნთოვანი დაავადებები. ხასიათებიან მოძრაობის დიაპაზონის და ფუნქციის შემცირებით ერთან რამოდენიმე სახსარში. 200-ზე მეტი რევმატული და ძვალკუნთოვანი დაავადება არსებობს. ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის ართრიტი, შემართებულ ქსოვილოვანი დაავადება და ოსტეოპოროზი. არსებობს რისკფაქტორები, რომლებიც გავლენას ახდენენ აღნიშნული დაავადებების განვითარებაზე. ასაკი, სქესი, თანაბრად ორივე სქესში ხდება ეს დაავადებები, მაგრამ დედრობითი სქესი უფრო მეტად ამიგრეკილი აღნიშნული დაავადებების განვითარებისადმი. გენეტიკური განწყობა, სტრესი, ცივი და ნესტიანი ამინდი, მავნეჩვევები, განსაკუთრებით თამბაქოს მოხმარება, გარკვეული პროფესიები, რომლებიც გავლენას ახდენენ სახსრების გადატვირთვაზე. არ არსებობს ერთი კონკრეტული რისკფაქტორი, ყველა ჩამონათვალი ხელს უწყობს ამ დაავადებების განვითარებას. თუ თქვენ გაქვთ შემდეგ სიმპტომები: ზოგადი სისუსტე, ენერგიის დეფიციტი, მუდმივი ტკივილის აღსარში, გრძნობელობის მომატება, მოძრაობის სიფართის შემცირება, ადგილობრივი ტემპერატურის მომატება, ტკივნეულობა, სიცითლე, აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმ რევმატოლოგს. რა მხარდაჭერას უწევს ექიმი რევმატოლოგი პაციენტს? აღნიშნული სიმპტომების გამოვლინებისთანავე დროულად მიმართეთ ექიმ რევმატოლოგს, ვინაიდან რევმატული და ძვალკუნთოვანი დაავადებები პროგრესირებადი, შეუქცევადი დაავადებებია და მათ გამოვლინებას ადრეულ ეტაპზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უკეთესი ცხოვრების ხარისხისთვის. როგორ ავირიდოთ თავიდან რევმატული დაავადებების განვითარება? ცხოვრების ჯანსაღი წესის შენარჩუნება, მავნეჩვევებზე უარის თქმა, სწორად შერჩეული ფეხსაცმლის ტარება, სეირნობა სუფთა ჰაერზე, ცურვა თავიდან აგვაცილებს აღნიშნული დაავადებების პროგრესირებას.